საქართველოს ცხოვრების საზოგადოება წლების წინ შეთანხმდა იმაზე, რომ ერთადერთი გზა ხელისუფლების არჩევის არის არჩევნები და ხელისუფლების შეცვლისაც არის არჩევნები. რაც არ უნდა ნიჰილისტურად განწყობილი იყოს ალბათ ადამიანი, მთავარი რჩევა და რეკომენდაცია იქნება ის, რომ მივიდეს არჩევნებზე და ეს გაბრაზებაც, რომელიც აქ საზოგადოების თითქმის ყველა ჯგუფს, იმედი, რომელიც სადღაც ალბათ უნდა იყოს, ყველაფერი გამოხატოს, იმიტომ რომ ჩვენ ვაშენებთ სახელმწიფოს, რომელშიც ყველაფერი ჩვენი გასაკეთებელია. არჩევა ხელისუფლების, ადგილობრივი თვითმართველობის ორგანოების წარმომადგენლების არჩევა, შემდგომ მათი კონტროლი. მესმის იმისი, რომ ამომრჩეველი საზოგადოების უმრავლესობა, ესე რომ ვთქვათ, ნიჰილისტურად არის განწყობილი პარტიების პოლიტიკური სიტუაციის მიმართ, თუნდაც არჩევნების მიმართ, ასევე არის შიშები აქ საზოგადოებას იმის შიში, რომ პანდემია და ეს პანდემია აწუხებს ირგვლივ ყველას მთელს დედამიწას, მაგრამ მთავარი ალბათ არის, რომ პანდემია გაივლის და ეს ქვეყანა დარჩება, მოქალაქეები დარჩებით აქ და პრობლემები, რომლებიც გვაქვს, იქნება ადგილობრივი თვითმართველობის წარმომადგენლების, ხელისუფლების წარმომადგენლების გადასაწყვეტი. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ 2 ოქტომბერს მივიდეთ არჩევნებზე. პირველ რიგში დავიცვათ COVID რეგულაციები. აცრა არის ძალიან მნიშვნელოვანი იმისათვის, რომ უფრო დაცულები ვიყოთ. და მივცეთ ხმა იმას, ვისაც თვლით, რომ უნდა ჩავაბაროთ ჩვენი მომავალი განვითარების რაღაცა ტიპის ხედვების, პერსპექტივების რეალიზება.